კონსტრუქციულმა და გონივრულმა პოლიტიკამ და არა პროპაგანდისტულმა და პიარმა პოლიტიკამ მოგვიტანა ის, რომ ჩვენი მოქალაქეები მინიმუმ მიუხედავად იმისა, რომ მართლაც დამოცილებელი და მიუღებელი დაპატიმრება ადამიანებს უფრო დანაშაული არ ჩაუდენია, მიუხედავად ამისა, ორ სამ დღეში ხდება მათი გათავისუფლება. ხმათ ვარ დაწუნებული, რომ მეორე პირიც იქნება მათი გათავისუფლებული, უკვე ბანკებთან თანამშრომლობენ, ათა 200,000 დოლარის დახმარება გაუწიონ 1200 ოჯახს. ეს არის მნიშვნელოვანი და ეს განხორციელდება, ეს ეხება რავაშუმიან ოჯახებს და მარტოხელა ოჯახებს და სხვა მოწყვლად ოჯახებს. მუნიციპალიტეტებს დაევალათ, რომ დაეხმარონ დარიგების ორგანიზებასთან დაკავშირებულ საკითხებში ბანკთან ერთად. მეორეს ხრივ მივაწოდეთ კომისიის წევრებს ინფორმაცია იმაზე, რომ უკვე სახელმწიფო ბიუჯეტიდან გადარიცხვები გაკეთებულია სათბობით უზრუნველყოფასთან დაკავშირებული კომპენსაციის ფარგლებში.